გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ მახას რეხვიაშვილი და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, 7 საათია ოდნავ გადაცემა და ჩვენ ეთერში ვართ, როგორც დაგპირდით გუშინ, რომ დღეს ახალი #. ასრულეთ ჩვენი დაპირება, კარგია რომ სხვებიც ასრულებდნენ ხოლმე, ასე რომ დავიწყოთ პრინციპში დღევანდელ #-ზე საუბარი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ფლანგვის დეტექტორის დამფუძნებელი ზაზა აბაშიძე უნდა შემოგვერთეს. ზაზა თბილისში დაგეგმილ აქციაზე იმყოფება, ზუსტად 19 საათზე აქტივისტებმა, მოქალაქეებმა დაიწყეს მობილიზება, შეკრება რუსთაველის გამზირზე და ზაზა პირდაპირ ეთერში სწორედ აქციიდან ჩაგვერთვება და მოგვახსენებს რიგ დეტალებს, აქციის მიზნებს, შეძახილებს და ასე შემდეგ, მოკლედ. გაცემის მეორე ნაწილში ჩვენ როგორც მიხვდით დღეს ამ თემაზე გვექნება საუბარი სრულად იმაზე რომ ჩავარდა საკანონმდებლო ინიციატივა კონსტიტუციის ცვლილების შესახებ. გაცემის მეორე ნაწილში მალხაზ ნაკაშიძე კონსტიტუციონალისტს შემოგვიერთება და მასთანაც ვისაუბრებთ იმაზე თუ რა მოხდა დღეს პარლამენტში და მოვლენების როგორ განვითარებას უნდა ველოდოთ და ასევე ბათუმში იმართება აქცია 19 საათსა და 37 წუთზე ევროპის მოედანზე. ჩვენი ჟურნალისტი ლევან დევაძე იმუშავებს აქციიდან, მოკლედ დღეს მთელი დღის განმავლობაში ვისაუბრებთ ამ თემებზე. და ასე ბუნებრივია 20-20-ის არჩევნები პროპორციული წესით აღარ ჩატარდება, მეც როგორც გავიგეთ და რას ფიქრობ შენ, ჩვენ Facebook გვერდზე გვაქვს ინტერაქტივი, შეგიძლიათ თქვენი პოზიცია კომენტარების სახით დააფიქსიროთ. მაშასე გადავიდეთ პირველ სტუმართან, ზაზა აბაშიძე გვიერთება თბილისიდან პირდაპირ აქციიდან. ზაზა, საღამომშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, ახალ მეცრის ჩვენი გეძერობი ჩვენებს. ზაზა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. ახლა მე ვხედავ რომ პარლამენტის წინ იმყოფები, პირველ რიგში რო აღგვიწერო რა ვითარებაა პარლამენტთან და მოხერხდა თუ არა ხალხის მობილიზება დღეს საკანონმდებლო ორგანოსთან. ახალ დღეს ინდიაში ხალხის მცველობა დილიდან დაიწყო პარლამენტთან გონივ ვიზუალური კავშირი გაკეთდა თავი. ხალხის მცველობა დილიდან იყო პარლამენტთან და ამავდროულად უკვე 7 საათიდან ჩვენ გადავწყვიტეთ და დავაანონსეთ მცველობა და ხალხი უკვე აია სამსახურების დასრულების შემდეგ ემატება ახაურობას პარლამენტის წინა ტერიტორიას და სადღაც 8 საათისკენ უკვე ოფიციალურად დაიწყება აქცია და ყველაზე მთავარი ის იქნება რომ გავასაგებოთ ჩვენ გეგმას თუ როგორ წარმოგვიდგენია შემდგომი ნაბიჯები ასე ვთქვათ პროცესების და ანუ რას ფიქრობთ და როგორ ვაპირებთ სასამართლო რეგულების პრაქტიკაში დაკავება. ზაზა, მთავარი მოთხოვნები აქციის რა არის, რა მოთხოვნები გაქვთ, რა მოწოდებები ჟღერდება და როგორ გეგმავთ რომ განვითარდეს მოვლენები? ახლა მთავარი მოთხოვნები აი ამ საათების განმავლობაში ჩვენი მიზანი იყო ის რომ ფართო კონსტიტუციის საფუძველზე გულისხმობ სხვადასხვა სამოქალაქო ჯგუფებს, გულისხმობ პოლიტიკურ პარტიებს, გულისხმობ ასე ვთქვათ დაინტერესებულ პირებს, ყველასთან ჰქონოდა კომუნიკაცია, ყველა ყოფილიყო ჩართული მაქსიმალურად და მხოლოდ ამის შემდეგ შეგვედგინა რაღაც კონკრეტული გეგმა და ეს კონკრეტული გეგმა საბოლოო ჯამში ჩვენ დავსახეთ და გამოვიდა ისე რომ მოვითხოვთ პირველ რიგში პროპორციული გზით ვადამდელი არჩევნების ჩატარებას. ამგონ აქ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის, უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები გარდამავალი მთავრობის პირობებში. ანუ არა გახარიას არა რაღაცა პოლიციური მთავრობის პირობებში, არამედ საზოგადოების მაღალი მდობი დაკომპლექტებული მთავრობის პირობებში. აი ეს არის ის კონტურები, რადგან ჩვენ დღეს შევიძლებთ და უკვე კონკრეტულად აი ახო ამწუხებს ჩვენი წარმომადგენლები ხდებიან ამ სხვა ადამიანებს. აი 8 საათზე გვექნება კონკრეტული გეგმა ასე თქვა და როგორ ჩამოყალიბდა აი ამ კონტურების შესახებ. ჩვენ საუბრობდით მთელი ამ დღეების განმავლობაში იმაზე თუ რატომაა საჭირო პროპორციულ საარჩევნო წესზე გადასვლა, ხო, სისტემაზე გადასვლა. ფლანგვის დეტექტორს ჰქონდა გამოქვეყნებული საინტერესო ინფორმაცია დღეს ნახე ერთ-ერთ მაჟორიტართან დაკავშირებით, რომელმაც ფაქტობრივად მთელი სოფლები იყიდა, ხო? როგორ მივიღეთ ის, რომ მაჟორიტარი დეპუტატები ჩამოყალიბდნენ ფეოდალებად და ვერ ვახერხებთ მათი ნების გამო, ვერ ვახერხებთ გადავიდეთ პროპორციულ სისტემაზე? ახლა ბოლოდან დავიწყე. ჯერ ესეც მე მათი ნების და ის ხომ ისინი გამოყენებულები იყვნენ ასე თქვა, რომ ეგონება რაღაცაი დემოკრატიული ჭუხილებით აჯობდნენ და აი არ უნდა და პროპორციული არჩევნები და თუმცა ნუ ეგ ერთი იყოს ეს ივანიშვილის წეული, მაგრამ ზოგადად მაჟორიტარული სისტემა დიდი ხანია ხო ძირს გამომპალი არის და ფანგვის დეტექტორი ახსენე და სხვა ორგანიზაციების დიდი ხანია ამაზე მუშაობენ. ჩვენ ხედავთ ადამიანებს მაჟორიტარების სტატუსით შედიან პარლამენტში, მათი ერთადერთი საგზონავი არის საკუთარი ბიზნესები, ეს სლენგზე როცა დაკრიშონ
და აი რაღაცა წელები ისე გადის სიტყვას აღიღებენ ოცმა კაცმა გასულწოს ერთი ხმა არ მოიღო მაჟორიტარზე მიკროფონი არ ჩაუტოს აი ამ ადამიანებზე არის საუბარი და აი სწორედ ეხლა მათი გამოყენებით ივანიშვილმა გაითამაშა დემოკრატიის რაღაცა ვიშომ ის ვაქია არ ვიცი რაღაცა თეატრი და არ შეჭება ეს ვინაიდან ერთი ხრივ აი უსინდისო მაჟორიტარები ხო არ ვიცი პრინციპო გაახდა ბეტა მართლაც ქვეყანაში ცხოვრობდეს სადაც კახაო ქრეასო საარჩევნო სისტემა დააინტერესებს ზაზა ჩვენ საუბრობდით ზოგადად ეს სისტემა მაჟორიტარების არის ძირგაუნპალი არის დემოკრატიის საწინააღმდეგო საქართველოში და ჩვენ არ გვეძლევა პარლამენტში ჩვენი ხმის ასე ვთქვათ ადეკვატური გადასაღმა ვინაიდან იგებს პარტია და მას ერთის მაგერა ყავს ორი ხმა სწორედ აი ამ მაჟორიტარების დახმარებით შენ საუბრობდი და ახსენებდი რომ არავის არ ჯერა იმის რომ სწორედ დიმიტრი ხუნდაძე ან უამრავი მაჟორიტარი მდუმარე დეპუტატი რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში იყო პარლამენტში და ხმას არიღებდა აუჯანყდა თითქოს ხო და ეს არის სპექტაკლი ხო შეიძლება ასეც გადავთარგმნოთ შეიძლება ნათქვამ ანუ ხედავრო ბიძინა ივანიშვილის პასუხისგებლობაა ის რაც დღეს მოხდა პარლამენტში ხალხახად ეს არის ბიძინა ივანიშვილის მიერ გათამაშებული სცენარი იმიტომ რომ აბსოლუტურად აი მე თქვენ მაყურებელს ვეკითხები რომელიმე მაჟორიტარი სახელი იცოდით 1-2 ოდიოგური პიროვნების გარდა ყობა ურთმანაშვილი ვიღაც დაჩი დერაი ეს უბიოგრაფიო აბსოლუტურად ხელის ბიწები შეყრილი თავის დროზე იმიტომ რომ პარტია დაფინანსებინათ ეგრე რაღაც რეგიონისთვის მიეხედათ აი ადამიანები რომლებიც უსაქმურები მუქთახორები იდნენ ამდენი წლის განმავლობაში პარლამენტში ეხა გამოვიდნენ დემოკრატიის დასაცავად ვის ჯერა ამის ვის ჯერა ვიღაცა ყობალ უთვანაშვილი სავარაუდო სამი ციგნი არ იქნება ცხოვრებაში გადასვლილი რა რომელი საარჩევნო სისტემა შეეწყობა და ის სამლების კაცებოვარი დამავიწყო ახა ოკრიასული აი ეს მაგარი იმე შეიძლება რაღაც საღად მოაზროვნეს ეროდეს რომ ახა ოკრიასის ანალოგას მოგავს ისრაელის მაგალითი და სწორედ ამიტომ არ უნდა საქართველოს ანალოგი სოპორტივი სისტემა ეს არის იმაში კი კი ახა არის დიდი კლევარი ბრიტანული პარლამენტარიზმის როგორც მას უყვარს ამის ხლა და ივანიშვილმა გაითამაშა ასე ვთქვათ აი ამ გზით არჩევნების ჩასვლა. ვინაიდან სავარაუდოდ დაინახა რისკები, რომელიც მას კვლევების მიხედვით მოუვიდა და სავარაუდოდ ხვართავს ახალ მეთოდს. საუბრობს რა შეიძლება იყოს ასე ვთქვათ მის თავში ჩადებული და ფაქტია რომ მან განძრახ ჩაშალა ეპოლელია. ზაზა ბოლო კითხვით გადმოვალთ, თქვენთან რატომ უნდა გავიდნენ მოქალაქეები აქციაზე და რა არის მთავარი თქვენი მოთხოვნები, რა სულისკვეთება სופებს ახლა რუსთავის კიდევ ერთხელ შევაჯამოთ. კიდევ ერთხელ შევაჯამოთ განდელ შავარი. მთავარი ამბავი არის ის რომ აქ ხალხი მე გამოვიდეს არა სირცხვილიას არა რომელიმე პოლიტიკური ჯგუფისთან ვიღაც ის გამო აკონა გამოვიდეს იმიტომ რომ ჩვენ ანუ კონსტიტუციით მონიტორული უფლება პირდაპირი დემოკრატია გავატაროთ მთავარ ორგანოში. შეიძლება თქვა საქართველოს გახდა საპარლამენტო ორგანო ქვეყანა და აი პარლამენტის წარმოშობით ჩვენი ქვეყნი, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება წერა პარლამენტში და ის პოზიცია რომ აი პოლიტიკა არ მაინტერესებს ამ ბიძინა ივანიშვილს ყოველთვის გააკეთებს შეგუბრება სწარი არის. ყოველ რამდენი გეკნებათ გადაზახადი. ზეგ თქვენს თუ წაიყვანენ თუ არა ჯარში, ომი დაიწყება თუ არა არ ვიცი აი რა ქვია რაღაცა მოიმატებს გადასახადი როგორ იქნება ყოველდღიური პოლიტიკა ეს გვეხება ყველას პოლიტიკის დაინტერესებულებსა და დაუინტერესებულებს და როდესაც გვარჩევენ არჩევნებში ჩვენი ხმის უფლება გონი უნდა გავაკეთოთ ერთად და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე იქნება 10 დღის განმავლობაში ახი აქციები მივიღეთ შედეგი რომელიც გადაგვაგდეს შეგრე თუმცა ეს მარცხენა იმის ჩვენი საფუძვლის აი ხა უკან ვიყურები და ხალხი ისე იმატებს არ ვიცი კაბელს ძალიან დარწმუნებული ვარ რომ აქ ხალხი გამოვა და დარწმუნებული ვარ რეგიონებში გამოვა ხალხი და გააგონებს თავის მას ივანიშვილს აი ამ გათახპირებულ კობახიძეს და იმაჟორიტარებს ვინც გამოდიან და კიდე ჩხუბას გვარიგებენ. დიდი მადლობა ზაზა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა ცოტა ცუდი ჩვენებისთვის და ემოციებისთვის ბოდიში. არა უშავს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან ფაქტობრივად ფორს მაჟორულ სიტუაციაში შეიძლება ზაზა. ზაზამ ახსენა ასე ვიცით რომ როგორ მიაწვდიან ხმას რეგიონებს. ჩვენ მოვზადეთ გამოკითხვა და საინტერესოა ბათუმში მაცხოვრებლებმა როგორ მიიღეს ეს ამბავი, რა პოზიცია აქვთ მას, ჩვენი განმღები ჯგუფი იმყოფებოდა დღეს ქალაქში, ეგრეთ წოდებული ქუჩის გამოკითხვა ჩაატარა, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო, რას ფიქრობენ ჩვენი მოქალაქეები თბილისში მინარე მოვლენების შესახებ. ფიქრობ ალბათ ასე იყო საჭირო, რადგან ხელისუფლებაში იციან რა უნდა გააკეთონ ძალიან ბევრი ადამიანი ღებულობს გადაწყვეტილებას და ალბათ საჭიროდ ჩათვალეს. რა მოვნელები უნდა შევაფასოს მას, შენ შემოგელი პარლამენტში ვერ ცნობენ ერთმანეთს ვინ ვისი ვინა და ვინ რას აკეთებს და მე რა უნდა ვთქვა შენი ჭირი მე რა. მე ვფიქრობ რომ ან ხელისუფლებას უნდა მოესინჯა ეს სისტემა და უნდა მიიღოთ ეს კანონი და ვფიქრობ რომ არასწორად მოიქცა ამ შემთხვევაში პარლამენტი.
ხალხი ვერ ცნობს ერთმანეთს, მიხვალ ადამიანს სიზღია ყველასთან და იყოს უნდა ერთიანობა. ძალიან დიდი სიცოცხლე გააკეთე. მოვესალმები იქ შეყრილ ახალგაზრდობას. ძალიან კარგი ვართ. და ამიტომ უჭერ მხარს ახალგაზრდობას, იმ თვალდაფსებულ გოგოს და ყველას. მომავალი საქართველოსთვის ბრძოლა არასოდეს არ არის გვიანი. მერთვა ყველა კარგად ამყოფს. ქვეყნის ბიუჯეტისთვის, საერთო მდგომარეობისთვის და ყველანაირად ეკონომიკური სიტუაციისთვის ეს მდგომარეობა მე ვფიქრობ ძალიან რთული იქნება. მე ახლა ჩემი თქმით რომ პარლამენტი გადაიფიქრებდეს. იმნაირ რაღაცას მიტყვი რომ თმები ყალზე დაგიდგება აზრი. ცისულე ლეგაკეთებდაც. ხალხი უნდა აჯანყონდა დაშალონ. სა მე ვანიშვილი იქნება საქართველოში არაფერი იქნება საქართველოში. იმჯელებენ ალბათ და თუ მიიღებენ გადაწყვეტილებას რომ აუცილებელია შეცვალონ გადაწყვეტილება, შესაბამისად მოიქცევიან. მე რაღაც მეგონა რომ ეს პროპორციული წესის უპირატესობა უფრო ნათელია. ამ შემთხვევაში ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა შვიდობიანი მიტინგები აუცილებელია, რომ ანუ ჩვენი ხმა მივაწვდინოთ ხელისუფლებას და მივიღოთ ის რაც გვინდა. სასურველი. ტუპოი გალავა ნამგამ პაკოი ნიდაიოტო რუსული როა და რუსებს რო ებჭხნებიან, იქნება იმათგან რაღაცა გადმეიღო რა, 1000 პასლოვიცები აქვენ მაგ რუსებს. პროპორციული არჩევნები აუცილებლად უნდა ჩატარდეს, უნდა ჩატარდეს ნორმალურ მდგომარეობაში და აუცილებლად სამართლიანად, იმიტომ დავიღალეთ ხალხი ამდენი ლოდინით, ამდენი მოლოდინებით. ვებამ დაპირდა ხალხს, ნამდვილად შესრულდება. თუმცა დღეს ჩააგდო პროპორციული. მაგრამ საბოლოოდ მაინც პროპორციულ სისტემაზე გადავა ჩვენი დემოკრატიული ქვეყანა. დაპირება იყო 20 ივნისის შემდეგ, რომ 2020-ში უკვე არჩევნები იქნება პროპორციული სისტემით. მაგრამ სამწუხაროა, რომ მთავრობა დაუბრუნდა, პარლამენტი დაუბრუნდა უფრო ძველ ვარიანტს, რომელიც ითვლებოდა უფრო ნაკლებ დემოკრატულ ვარიანტად. ასე თუ ისე ყველა პარტია აკეთებს რაღაც დაპირებებს, განცხადებებს, მაგრამ სამწუხაროდ რატომ არ ვიცი, მიზეზი არ ვიცი მე რატომ ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ ხშირად ესე ვთქვათ, ფუჭი დაპირებები გამონდის ეს ყველაფერი. პროპორციული არჩევნები ერთადერთი გამოსავალია იმისო, რომ ჩვენი ხმა მიწვდება ყველა დეპუტატს და ეწოდება პარლამენტ ჩვენი ხმა და არა მათი ხმა და არა მათებურად იმჯელებენ, არა ჩვენებურად იმჯელებენ. თავისი მოცემული სიტყვა, რომელიც მაშინ გაცხადა, რომ არის ამომრჩევლის მიერ ნაკარნახები, ეს წაიღო უკან და არაფრად მიაჩნია ესეთ დაპირების გაუქმება და მე კიდე თუკი ის ვარიანტი პარლამენტსა პროპორციული სისტემა არის უფრო დემოკრატიული, რა თქმა უნდა უკან გადადგმული ნაბიჯია, თუკი ეს არ განხორციელდება. არც რუსებს უსმენენ, არც ჩვენ ხალხს უსმენენ და კი გვაქვს დედანატირების. დაუბრუნდით ეთერში. ეს იყო ბათუმელი მოქალაქეების მოსაზრება. შეგახსენებთ, რომ დღეს ევროპის მოედანზე იმართება აქცია და ახლობით 10 წუთში დაიწყებს ალბათ ხალხის შეკრებას 19:30-ზე. ამავდროულად ახლსულ ამ წუთებში დასრულდა დიდი ოპოზიციური შეკრება თბილისში, ხო, შავან თლაშვილის ოფისში იკრიბებოდა ყველა ოპოზიციური პარტია თითქმის, ხო? და განცხადებები შემიძლია ხა გაგაცნოთ, გრიგოლ ვაშაძე ამბობს, რომ ოპოზიცია შეჯერდა იმაზე, რომ უნდა მოვითხოვოთ ვადამდელი არჩევნები, გიგაბოკერია ამბობს, რომ ქვეყანას სჭირდება რიგგარეშე არჩევნები და მანამდე იქნება აქციებიო, ანუ გიგაბოკერია ეთანხმება. ამავდროულად საუბარია იმაზე, რომ რიგგარეშე არჩევნები უნდა ჩატარდეს პროპორციულად, თუ იქნება ეს შესაძლებელი და ეკავესელი ამბობს, რომ ამ ვადაში, რაც არჩევნებამდეა დარჩენილი 20-20-ის, მოსწრებადია კიდევ პროპორციული საარჩევნო სისტემა და ამაზეც რას ამბობს ხალხი ჩვენს Facebook გამოკითხვაზე, ეხლა მოკლედ წაგკითხავთ. ესე იგი, ქოცატყუილა გავრილოვებმა ხალხი ისევ გადააგდო, ისევ გავრილოვებმა გაიმარჯვეს, ეს ერთი პოზიცია აქვს ერთ-ერთ მოქალაქეს. გარდა ამისა, სპექტაკლები დადგეს და ისევ გადააგდეს ხალხი, არჩევნების უფლება წაართვეს ხალხს. ჩვენი კიდევ ერთი Facebook მოხარებელი წერს, რომ თავის ამპლუაში არიან, ისევ მოატყუეს ხალხი და ჩანს კიდევ კომენტარი, როგორც უნდათ ისე ჩაატარებენ, ვინ რას გვეკითხება. ეს არის მოქალაქეების პოზიცია. და ზოგი წერს, რომ კიდევ დაიწყეს მსგავსი ამბები. მაგრამ საინტერესო კომენტარია, იყო ჩაგეჭრები. კი, საბაკალავრო თემასაც შეხება, ამიტომაც თუმცა საბაკალავრო თემა უნდა დამეწერა 20-20 წლის პროპორციული საარჩევნო სისტემის შესახებ, მაგრამ სხვა თემის მოფიქრება მომიწევს. თემო დაგეხმარები ცრულად ჰეშტეგი ახალი თემის მოფიქრებაში თუ დაგჭირდება. ეს იყო Facebook გამოკითხვის მიმოხილვა და მალხას ჩვენ უნდა გავაგზავნოთ საუბარი ჩვენ სტუმართან ერთად. მალხას ნაკაშიძე კონსტიტუციონალისტი უნდა შემოგვერთდეს და ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს
მიმოვიხილოთ უფრო ცლად კანონით კონსტიტუციაში. ბოგდანი ბატონო ახაზი ნაკაშთა ჩვენთან სტუდიაში და ვისაუბრებთ ბევრ სხვა საკითხთან ერთად რაღაც კონსტიტუციურ პატარა ნიუანსებზე. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ჩავარდა ეს კონსტიტუციური კანონპროექტი, საკონსტიტუციო ცვლილების პროექტი და ჩვენ ახლა ვართ რაღაც გაუგებარ ვითარებაში. პირველი გაუგებარ ვითარება ის, რომ რა გავაკეთოთ ახლა და მეორე გაუგებარი ვითარება უკვე საკუთრივ აჭარაზე. აჭარა რა უნდა გააკეთოს ახლა უმაღლეს საბჭოს? თუ აქვს შანსი, რომ არჩეული იქნეს პროპორციულად იმ პირობებში, როცა პარლამენტი იქნება შერეული სტილით, იმიტომ რომ რამდენიმე დეპუტატს ვკითხე დღეს, რა თქმა უნდა, სახელებს აგარებს არ დავასახელებ, თვითონაც გაურკვევლობაში არიან, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატები უმაღლეს საბჭოში. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შეიძლება ვთქვა, არ ვიცი, საიდან შეიძლება დავიწყოთ. საიდან დავიწყოთ, მაგრამ პირველ რიგში ალბათ ძალიან ცუდია რაც მოხდა დღეს. პირველ რიგში ქვეყნისთვის და საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის, ვინაიდან ჩვენ პირველ რიგში ყველაზე მეტად გვჭირდება სამართლიანი არჩევნები და პროპორციული საარჩევნო სისტემა არის ყველაზე სამართლიანი საარჩევნო სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ყველა ჯგუფის, თითოეული მოქალაქის, ყველა მთელი საზოგადოების ინტერესების წარმოდგენას პარლამენტში. ეს იყო დიდი ხნის, ასე ვთქვათ, ინიციატივა ხელისუფლების, ასევე ვიცით ეს პროცესები როგორ მიმდინარეობდა, თუმცა დღეს საბოლოოდ ჩემი და არამხოლოდ ჩემი მოსაზრებით გარკვეული სცენარი იქნა შემუშავებული და გათამაშებული ხელოვნურად, ის შედეგად ჩავარდა ეს ინიციატივა და 2020 წლისთვის ალბათ კი არა, ჩემი აზრით ეს დამოკიდებული იქნება მაინც შემდეგ პროცესებზე, როგორ განვითარდება თვითონ ეს პროტესტი და ასევე ოპოზიციური პარტიები როგორ მოიქცევიან, რა შეთანხმებას მიაღწევენ და როგორი ზეწოლა იქნება ხელისუფლებაზე, რომ შესაძლებელია თუ არა ვთქვათ 2020 წლისთვის ისე დაუბრუნდეთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, როგორც ოპოზიციურმა პარტიებმა თქვენ წაიკითხეთ თქვენს, რომ ისინი ითხოვენ მადამდელ არჩევნებს და ეს ნაწილი გვაინტერესებს ძალიან. ჩავარდა კონსტიტუციური ცვლილებები და საინტერესოა რა საშუალებები დარჩა ახლა იმისთვის, თუმდაც რომ ეს პროცესი დადგეს, გულისხმობთის იმას, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩაინიშნოს, ასევე გარდამავალი მთავრობა, თუნდაც რა გამოსავალი რჩება ამ ვითარებაში, ისე განვითარდეს სიტუაცია, როგორც აქციის მონაწილეები ითხოვენ. Ну, პირველ რიგში ვადამთელი არჩევნები ხელისუფლებას აწყობდა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ თქვა ამ შემთხვევაში შერეული საარჩევნო სისტემით ჩატარდება არჩევნები და ხელისუფლებას უფრო მეტი შანსი აქვს, რომ უმრავლესობა მოიპოვოს პარლამენტში, ამიტომ ეს პირველ რიგში მისთვის იყო სასარგებლო და სწორედ ამიტომ ხელოვნურად მოხდა ამ პროცესის, ასე ვთქვათ, განვითარება. თუმცა ახლა დღეს შექმნილ სიტუაციაში კონსტიტუციის შესაბამისად შესაძლებელია, რომ ადამიანები არჩევნების დაინიშნოს და ჩატარდეს, თუ ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ამას მოინდომებს და ეს ხელოვნურად ისეთივე სცენარი, ალბათ ისეთივე სიტუაცია შექმნას, როგორც დღეს კანონპროექტის ჩაგდებისთვის მან გააკეთა, შესაძლებელია, რომ თქვა შეიქმნას ისეთი კონსტიტუციური საფუძვლები, რომ ადამიანები არჩევნები დაინიშნოს. ამისათვის შეიძლება ეს იყოს, თქვა, პრემიერ-მინისტრის გადადგომა ან პრემიერ-მინისტრის მიერ ნდობის საკითხის დაყენება პარლამენტის წინაშე და პარლამენტმა ვთქვათ ნდობა არ გამოუცხადოს ამ შემთხვევაში თავრობას და შემდეგ პრეზიდენტს უკვე აქვს საშუალება რომ დაითხოვოს პარლამენტს და დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. ეს ვადამდელი არჩევნები როცა ვსაუბრობთ, თქვენ ახსენით რომ ალბათ ხელისუფლების ინტერესებში უფრო შედის ვიდრე ოპოზიციის. ჩვენ ვსაუბრობდით დღეს თითი დღის განმავლობაში, მათ შორის ჩვენი ექსპერტების განცხადებებს კითხულობდით, ვეცნობოდით პოლიტიკოსების განცხადებებს. თითქმის ყველა პოლიტიკოსი მაგას ესწრო, შეიძლება მოისწროს. ყველგან საუბარია იმაზე, რომ რაც პარლამენტში ვიხილეთ, ეს არ იქნებოდა მდუმარე დეპუტატების მართლა აჯანყება და ეს იყო ბატონი ბიზინა ივანიშვილის მიერ დაგეგმილი რაღაცა სცენარი. ელით თუ არა, რომ შეიძლება ბიზინა ივანიშვილი სხვანაირად ხედავდეს ამ სიტუაციას განსხვავებით ოპოზიციისგან, რატომ თulis ოპოზიცია რომ მას აწყობს ადამიანები არჩევნები, იმიტომ რომ თუ ოპოზიცია აწყობს, მაშინ ბიზნეს ინიშნულს არ აწყობს და ორივე როგორ შეიძლება ერთ დეგრად აწყობს. ან საზოგადოების გიგა ბოკერიას და გრიგოლ ვაშაძის განცხადებებმა დღეს, იმიტომ რომ ჩვენს კეთახმებით რომ ალბათ ან ადამიანები არჩევნებს, ხო? მე მგონი უფრო ხელისუფლებას აწყობს და რანაირად მივიღეთ ეს ვითარება. Ну, ჯერ ყოველ შემთხვევაში ალბათ ძალიან ნაადრევია ჩემი აზრით, რომ თქვათ რაიმე გადაწყვეტით, ვინაიდან ეხლა ვისმენთ ჩვენ პოზიციებს ოპოზიციისას და ხელისუფლებისას. პირველ ეტაპზე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს რა თქმა უნდა ხელისუფლებას აწყობდა და ამიტომ ჩააგდო ეს პროპორციული საარჩევნო სისტემა, ვინაიდან მას ნაკლები შანსი ექნებოდა უმრავლესობის მოპოვების პარლამენტში და მაჟორიტარები ეხმარება ამ შემთხვევაში
პოლიტიკურ პარტიას რომ უმრავლესობა შექმნას, მაგრამ ახლა ამ სიტუაციაში ალბათ ეს დამოკიდებული იქნება ჩემი აზრით აი იმ პროტესტზე, რომელიც ქუჩაში იქნება, ანუ ოპოზიციური პარტიები, სამოქალაქო საზოგადოება, მოქალაქეები, ანუ ეს პროტესტი რამდენად ძლიერი იქნება და რა ზეწოლას მოახდენს ხელისუფლებაზე, ალბათ ხელისუფლება ამას გაზომავს და აკვირდება. Да, შესაბამისად შესაძლებელია მან ალბათ გამოაცხადოს ვადამდელი არჩევნები, ან მეორე ვარიანტი შეიძლება იქნეს განხილული, რომ ვთქვათ, ხელახლა მოხდეს ინიცირება ამ საკონსტიტუციო ცვლილებების ახალი ინიციატივის და ეს პროცედურები გავიაროთ, გაიაროს ვთქვათ ფორმალურად და აი 2020 წლის არჩევნებამდე შეიძლება მოესწროს ეს კიდეც, როგორც თქვენს, ეს შესაძლებელი ასეც მოხდეს. პროცედურულად, მაგრამ ზეგ თუ დაიწყება ვეღარეთები საკმაო მაგაშია, რომ ძალიან ანუ თუ მოინდომებენ, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება მოესწროს, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს დადასტურდა, რომ ხელისუფლებას ეს არ აწყობდა და სწორედ ამიტომ არ მიიღო ეს საკონსტიტუციო ცვლილებები და ამიტომ უფრო ალბათ ჩემი აზრით ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები შეიძლება დანიშნოს ხელისუფლება. დიახ, ბატონო, საინტერესოა თქვენ თქვით ასევე მუხტის შესახებ, იმ მუხტის შესახებ, რაც საზოგადოებას აქვს, ვინც შეიკრიბა რუსთაველის გამზირზე და ასევე ბათუმშიც იკრიბებიან. საინტერესოა შემდეგი კითხვა დავსვათ, რომ ამოკო დინარაძემ დღეს განაცხადა, რომ სახელმწიფო დგას თავის ადგილას, პარლამენტი დგას თავის ადგილას და არანაირი კატასტროფა არ მოხდება. მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქში ცენტრალურ ქუჩაზე ამდენი აქტივისტი შეეკრიბა და მათ აქვს რაღაც პოზიცია და მოთხოვნა და ბუნებრივი და ლოგიკური შეიძლება იყოს, რადგან მათ მიიღეს პოლიტიკური პარტიისგან, მართველი პოლიტიკური პარტიისგან დაპირება და ის ვერ შესრულდა ბუნებრივია. თუმცა მეორე ნაწილი არის ისიც, რომ ბევრი ამბობს, რომ მნიშვნელოვანია ეს პროტესტი ჩარჯდეს გამოხატვის სიტყვის თავისუფლებაში და თქვა არ მიიღოს ამ პროცესმა რაღაც არეულობის ფარგლები. აი ამ კუთხით დაკავშირებით რა უნდა გაკეთდეს ისე, როგორ უნდა მოხერხდეს ისე, რომ თქვა შემდეგ მთავრობამ ისე არ გამოვიდეს, არ დაშალოს ეს პროტესტანტები, არ დაარბიოს, არ განმეოდეს. და მე იდექტეს ახალ საწყობს. სახელმწიფო გადატრიალებას აწყობდეს. აი რა უნდა უთხრათ მოქალაქეებს ამ შემთხვევაში, რა ის წესები უნდა დაიცვას, რომ სწორედ აი მთავრობამ არ გამოიყენოს ეს ბერკეტი და არ თქოს რომ საბაბი რო არ მიცეს ბჭყალებში ესეც ეს ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ თუ ჩვენს გამოცდილებას დავაკვირდებით, თავრობა ყოველთვის ნახულობს ასეთ საბაბს და ნახავს და თქვა დაარქმევს ამ პროცესს სახელმწიფო გადატრიალებას, ხო, როგორც ადრე გააკეთა. აი მაგალითად დღეს გავრცელდა ასეთი ინფორმაციები და უმრავლესობის წარმომადგენლები ავრცელებდნენ, რომ ეს ოპოზიციის ბრალი იყო, რადგან ოპოზიციამ ბულინგი მოახდინა მაჟორიტარების და ამან იმოქმედა და ამიტომ ჩავარდა ეს პროცესი. ანუ ხელისუფლება შეუძლია ყოველას პროცესს დაარქვას, თქვათ ასეთი სახელი უწოდოს მას და შეზღუდოს გამოხატვის თავისუფლება, შეკრების თავისუფლება, მაგრამ მოქალაქემ ალბათ ჩემი აზრით მაინც უნდა მობილიზდნენ და გამოუხატოთ, ყველა მოქალაქე უნდა ჩაერთოს, ყველა ოპოზიციური პარტია, სამოქალაქო საზოგადოება და მაქსიმალურად დიდი საპროტესტო მოძრაობა უნდა შეიქმნას, რომ ხელისუფლებაზე მოახდინოს ზეწოლა და სხვა შემთხვევაში შეიძლება ხელისუფლებამ ეს ნებისმიერ დროს მოინდომოს, რომ დაარქვას ამას სახელი, მაგალითად რევოლუცია, ასეთი ამბობენ ხშირად, რომ რევოლუცია მოხდეს. Ну революция ასეთი საშიში მაინდამაც თოფებთან და ზარბაზნებთან არ არის დაკავშირებული, მე მგონი დღეს რევოლუცია ნიშნავს, რომ დიდ ღელვარებას მუხტს საზოგადოებაში, დიდი პროტესტის ტალღას, რომელმაც შეიძლება აიძულოს ხელისუფლება რაღაც გადაწყვეტილებები მიიღოს. ანუ ეს მაგალითები სხვა ქვეყნებში ჩვენ სამეზობლოშიც გვაქვს, ასე რომ პროტესტი ისე შეურეული მაგალითი. დიახ, აი სომხეთში რაც მოხდა, ანუ ჩვეულებრივი მშვიდობიანი კანონის ფარგლებში მოქალაქეებს აქვთ პროტესტის საინტერესო იყო მახაჩოსა, რომ საპარლამენტო მუშაობის შეფერხება არ უნდა მოხდეს და საპარლამენტო პარლამენტში გაწყვეტილებების მიღება ცხდება, აი ამის შეფერხება არ უნდა მოხდესო, ესეც იყო. რა თქმა უნდა, თუ ეს არ შეუშლის თქვა პარლამენტში გადაადგილება, შესვლას, გამოსვლას და თქვა თვითონ პროცესს, ამ შემთხვევაში ექნება სამართლიანია. კი, მაგრამ პარლამენტში მუშაობის შეფერხება ერთ შემთხვევაში შეიძლება გამოიწვიოს იმან, რომ თქვა უმრავლესობა დაიშალოს, იმიტომ რომ დღეს უკვე გამოდიან იქედან სხვადასხვა წარმომადგენლები, ტოვებენ უმრავლესობას და გადაწყვეტლების უნარიანი აღარ გახდეს. ან მეორე შემთხვევაში შეიძლება მოქალაქეებმა მოახდინონ პიკეტირება პარლამენტის შენობის, ანუ სხვადასხვა ფორმა არის გამოხატვის, შეკრების, პროტესტის და ყველა ფორმა შეიძლება კანონის დადგენილ ფარგლებში მოქალაქეებმა გამოიყენონ. შეიძლება პარლამენტის წევრებს ვთქვათ სიცხვის კორიდორები. დიახ, სხვადასხვა ფორმაში გამოიხატოს ეს, ამიტომ ამას ვერ შეუზღუდავთ. ჩვენი საუბარი ამით დაიწყეთ და ბოლოსკენაც ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ. პრინციპი შეჯამების ხრივ ჩვენ უმაღლეს საბჭო გვაქვს ფაქტობრივად საგანმანათლებლო ორგანო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის და აქ ჯე არ ვიცით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. რა უნდა გავაკეთოთ მედიამ, სამოქალაქო საზოგადოებამ, რომ სანამ თბილისში მსჯელობენ იმაზე, პარლამენტში ადამიანები დაინიშნება თუ პროპორციულზე გადავა თუ რა იქნება, ჩვენი დეპუტატები, რომელთაც ყოველდღე მათ შორის ქუჩაში ხვდებით, როგორ დავარწმუნოთ და თუა შესაძლებელი რომ გადავიდეს აჭარის უმაღლესი საბჭო პროპორციული არჩევნების სისტემაზე, ისე რომ თბილისში მოვლენების განვითარებას დავალოდოთ, ჯერ არ ვიცით ხო იქ რა მოხდება, მაგრამ ჩვენ რომ დავასწროთ აქ თუა შესაძლებელი.
ну მე როგორც ვიცი აჭარაში ასევე ეს ინიციატივა ანუ კონსტიტუციური კანონპროექტი უკვე განხილვა მოხდა ხო ინიცირებული იყო და გამოქვეყნდა კიდე ჩატარდა შეხვედრები თუ არ ვცდები რომ გადასულიყო სრულად პროპორციულ სისტემაზე ასევე აჭარის უმაღლეს საბჭოს დღეს ამ ეტაპზე არანაირი შეფერხება არ აქვს ჩემი აზრით აჭარის უმაღლეს საბჭოს რომ მიიღოს გადაწყვეტილება და გადავიდეს პირდაპირ სრულ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე თუ იმასაც გავითვალისწინებთ რომ ხშირად მაგალითად აჭარის უმაღლეს პოლიტიკური თანამდებობის პირები ხშირად ამბობენ რომ ეს არის ავტონომიური რესპუბლიკა და ავტონომიური რესპუბლიკის საკონსტიტუციო პროცესის ერთ-ერთი წარმატება იყო ის რომ გაძლიერდა ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსი თუ ეს მართაც ასეა შესაბამისად მას შეუძლია დამოუკიდებლად მიიღონ ეს გადაწყვეტილება გადავიდეს სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე ამას არანაირი შეფერხება არ აქვს გარდა ერთის ალბათ რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ისინი რა თქმა უნდა როგორც ქართული ოცნების გუნდის წევრები შესაძლებელია ამ გადაწყვეტილებამ თბილისში იმოქმედოს აქ და ავტონომიურ რესპუბლიკაშიც თქვან რომ თქვათ ეს უნდა გადაიდოს მაგრამ ალბათ რაღაც დასაბუთება ან რაღაც ახალი სცენარი შეიძლება აქაც ვიხილოთ. აი ნაჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში საკმაოდ მაღალი ბუნებრივი ბარიერი გქონდა მაგალითად საბჭოში და აი ეს კრიზისების არგუმენტი შედარებით ნაკლებია ვიდრე თბილისში. აი ბოლო აუცილებლად რაც უნდა კითხოთ ბიძინა ივანიშვილის განცხადება ვიხილეთ. მე უნდა წავიკითხო რას ამბობს ბიძინა ივანიშვილი განვითარებულ მოვლენებზე პირველი წუხს მეორე, მესამე და მეოთხე გრძელდება მოკლედ მის განცხადებაში გაუთავებელი დესტრუქცია ქვეყნის თუ ეკლესიის არევის მცდელობა, აგრესიული რიტორიკა, ცინიზმი, ქილიკი და პირადი შეურაცხყოფა. აი რით უპასუხა ჩვენს ინიციატივას უპასუხისმგებლო ოპოზიცია და მისმა სატელიტმა ორგანიზაციებმა საქმე იქამდე მივიდა რომ რეგიონებში საკონსტიტუციო ცვლილებების საერთო სახალხო განხილვების ჩასვლის მიზნით პირდაპირ დარბაზებში უარდამონდნენ ჩვენს დეპუტატებს ამ ოპოზიციისგან პირდაპირ თუ ირიბად მართული აგრესიული ჯგუფები და საჯარო განაცხადებდნენ მათ. ანუ რეალურად ოპოზიციას და ნაციონალურ მოძრაობას ახსში შემთხვევაში გადააბრალა ის რომ მაჟორიტარმა დეპუტატებმა მოკლედ ესე ვთქვათ ჩვენ დაავადებით ყურადღებოდ მედია და აი როდესაც ბიძინა ივანიშვილი იყო სწორედ ამის ინიციატორი, როდესაც გადავიდოდა და თავად მოკლედ ეს ყველაფერს ხვას გადააბრალა და ბუნებრივია საკუთარ ხელში არ აიღო ეს სიტუაცია და ბოლომდე არ მიიყვანა დასახული მიზანი. აი ამ შემთხვევაში ამით ის ხალხს რა ასეულება და რატომ უნდა გავიდეს დღეს მოსახლეობა აქციაზე თქვენი აზრით? როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები? აი ბათუმშიც უკვე მიმდინარეობს აქცია და დაიწყებენ უფრო შეკრებას ცვლად. კი, ეს გასაგებია რომ ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი ახლა შეეცდება რომ ოპოზიციას დააბრალოს ეს, მაგრამ ისიც ფაქტია რომ უპრეცედენტო შემთხვევა, როცა ვთქვათ ყველა ოპოზიციური პარტია დღეს შეიგრება ერთად, ყველა ოპოზიციური პარტიას აქვს საერთო აზრი, ყველა შეთანხმდა და თვითონ საზოგადოებაც მობილიზებულია იმისთვის რომ გარკვეული გავლენა მოახდინოს ამ შემთხვევაში ხელისუფლებაზე და მე რაც შემიძლია ვთქვა ერთადერთი ის რომ ხო არამხოლოდ პოლიტიკური პარტიები ყველა მოკეთ ყველა მოქალაქე არასამთავრობო ორგანიზაციები ნებისმიერი ადამიანი ალბათ ამ პროტესტში უნდა გაერთიანდეს და დააყენოს მოთხოვნები ხელისუფლების მიმართ კონკრეტულად თქვა ეს იქნება ვადამდელი არჩევნები ეს იქნება ისე პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ეს დამოკიდებული იქნება ალბათ იმ პროტესტის ძალაზე, ასე ვთქვათ, რაც ქუჩაში შეიქმნება. ვინაიდან თუ გახსოვთ 20 ივნის სწორედ ეს ინიციატივა გამოცხადა მას შემდეგ, რაც ეს დიდი პროტესტი გამოჩნდა ქუჩაში, თბილისში და საზოგადოებამ აიძულა რომ მიეღოთ მათ ეს გადაწყვეტილება. რომ არა ასეთი პროტესტი, ალბათ ხელისუფლება ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდა და ეხა ჩემი აზრით ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი აკვირდება სწორედ ამ პროცესებს, რა რამდენად ძლიერი იქნება საზოგადოების უსინჯავს შეიძლება იყოს. მე ასე ვფიქრობ. და ამის შესაბამისად მოიქცევა ალბათ შემდეგ. ნახოთ დავალოთ მოვლენების განვითარებას ჩვენ ნახეთ რომ დაგვირდა ერთხელ ბიძინა ივანიშვილი და არ შეასრულა და იქნება თუ არა იგივე საპროტესტო მუხტები რაც ამასაც უნდა დაველოდოთ. მადლობა ბატონო მალხაზე. მადლობა თქვენ ერთად და მონაწილეობით ამ გადაცემაში. თქვენ დაგემშვიდობებით და ჩვენ დავიძრებით შემდეგი. მალხაზ ნაკაშიძე კონსტიტუციონალისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ უნდა გადავიდეთ უკვე აქცია თბილისში ყავდა ჩართული ზაზა აბაშიძე, ახლა ჩვენი კორესპონდენტი, ჟურნალისტი ლევან დევაძე პირდაპირ ეთერშია, გვერდდება ჩვენ ევროპის მოედნიდან, სადაც მიმდინარეობს ახლა უკვე ბათუმური აქცია. ლევან, პირდაპირ ეთერში ხარ, როგორ გესმის ჩვენი? მოგესალმებით, ისმის ჩემი ხმა. შესანიშნავად. ლევან, მადლობა რომ გვერდთები ევროპის მოედნიდან. რა ვითარება, დაიწყო თუ არა აქცია და მობილიზდა თუ არა ხალხი? მე ვხედავ რომ დროშები და რაღაცები ჩანს უკვე. მოგესალმები ივანე მალხაზ, სწორად აღნიშნეთ ჩვენ ახლა ევროპის მოედანზე
ვიმყოფებით და დიახ, აქცია იყო დაანონსებული 19 საათსა და 30 წუთზე და როგორც ხედავთ უკვე ევროპის მოედანზე მოდიან ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ საქართველოს პარლამენტის დღევანდელ გადაწყვეტილებას 2020 წელს პროპორციული ნიშნით, როგორც ვიცით, არჩევნები აღარ ჩატარდება. აქ არიან შეკრებილები როგორც სხვადასხვა პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები, ჩვეულებრივი მოქალაქეები და ჩვენ რა თქმა უნდა შეგვეძლება პირდაპირ ეთერში რამდენიმე მათგანს გავისაუბროთ. შეგვიძლია კენრი დოლიძის დავიწყოთ. კენრი, მოგესალმებით. სამოქალაქო მოძრაობის ლიდერი, აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი. აი, საინტერესოა შენ როგორც პოლიტიკოსის მოსაზრება, როგორ შეაფასებ დღევანდელ მოვლენებს ზოგადად? არ ვიცი რა შეფასება შეიძლება მივცეთ. ერთ-ერთი რაც შემიძლია თქვა, რომ ვარ შეურაცხყოფილი და ჩემ მეხსიერება რას საშუალებასაც მაძლევს, ბოლო 20-25 წლის განმავლობაში მეორე ფაქტი არ მახსენდება ასეთი ტოტალური დაცინვის საზოგადოების მიმართ ხელისუფლებისგან. ეს არის რაღაც ძალიან დიდი შეურაცხყოფა. ეს იყო დღეს სტატუსიც დავწერე Facebook-ზე, რომ ფურთხის შხაპი მიგვაღებია საზოგადოებას მართველმა პარტიამ და აი ამას ჩვენ არ გადავყლაპავთ. საზოგადოება არის ერთსულოვანი, დაიღალა ამდენი გაუტავებელი მიტინგებით, ამდენი და ესეთი გამოსულებით და მუდმივი არეულობებით და გვინდა რომ გადავიდეს ეს ყველაფერი კონსტრუქციულ პოლიტიკურ ჭრილში და პროპორციული არჩევნები ამის არის უნიკალური საშუალება და იმედი მაქვს რომ მივაღწევთ ჩვენსაც საზოგადოება და პროპორციული არჩევნების საშუალებას მოგცემს რომ აი ამისგან, აი ამ მუდმივი დაძაბულობებისგან, მუდმივი ქუჩის აქციებისგან განიტვირთოს ველი საზოგადოებრივი და პოლიტიკურმა ველმა გადაინაცვლოს პოლიტიკაში და პარლამენტში. ძალიან დიდი მადლობა. კენრი დოლიძე იყო ჩვენთან ერთად. საინტერესო იყო პოლიტიკოსის მოსაზრება. ახლა შეგვიძლია გავისაუბროთ ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომელიც აქციის წევრია, მერაბ ჯიხაძე. მერაბ, დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენ გადაცემაში. გვაინტერესებს შენი პოზიცია. ისევ განმეორდები, როგორც ჩვეულებრივი წევრის, რატომ იმყოფები დღეს ბათუმში ევროპის მოედანზე აქციას? ეს ევროპის მოედანზე ამ აქციაზე იმყოფები ერთადერთი მიზეზით დაიცვა ის მონოპოლარი, რომელიც ინგლისის აქციებმა გამოიღო. ანუ როცა ხელისუფლება იძულებული გახდა წამოსულიყო პროპორციული არჩევნების კომპრომისზე და რომელიც ჩვენ დაგვირდა ხელისუფლებამ და არ შეასრულა. ანუ დღეს უკან წაიღო თავიანთი. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის, რომ 2020 წელს პროპორციული ნიშნით ჩატარებულიყო საქართველოში საპარლამენტო არჩევნები? ეს იყო უმნიშვნელოვანესი, ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა ყველაზე ისეთი გონიურული ნაბიჯი, რომელსაც ეს ხელისუფლება გადადგამდა თავისი არსებობის პირობებში და რომელიც ქვეყანას ამოასუნთქებდა. დიდი მადლობა. ჩვენ კიდევ შეგვიძლია აქციის ერთ-ერთი მონაწილე ეთერში მალხას ჩკადოა, საერთაშორისო განჭირვალობა საქართველოს წევრი. მალხას, მოგესალმებით. პარლამენტის გადაწყვეტილების შემდეგ ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ის იმედგაცრუებულია შედეგით. აი, თქვენი პოზიცია როგორია, ჯერა თუ არა ქართული ოცნების მართველი პარტიის ლიდერის გულწრფელობის, ასე ვთქვათ? საღამოსთვისა მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან ბევრი საფუძველი მაქვს შევიტანო ეჭვი ბიძინა ივანიშვილის გულწრფელობაში, რომ ძალიან კარგად გვახსოვს თუ რა ძიმედ მიიღო გადაწყვეტილება ქართულმა ოცნებამ 2020 წელს არჩევნები ჩატარებულიყო პროპორციული და არაშერეული სისტემით, რა ფასად დაგვიჯდა ეს საზოგადოებას და რამდენი ათეულობით ახალგაზრდა დასახიჩდა, ეს ყველას გვახსოვს. ბუნებრივია, ჩვენ ვადევნები თვალყურს ძალიან ყურადღებით თუ რა განცხადებები კეთდებოდა, რა განწყობები იყო ქართული ოცნების რიგებში ამ ცვლილებასთან დაკავშირებით და იყო მანამდე ცეჭვი, რომ შეიძლებოდა ქართულ ოცნებას უარი ეთქვა ამ ცვლილებაზე, რაც მივიღეთ კიდევაც. ჩვენ დავინახეთ, რომ ადამიანები, რომლებიც 2001-2002 წლიდან არიან საქართველოს პარლამენტში და არაზრუს ამოუღიათ ხმა საკანონმდებლო ინიციატივებზე, თუ იმ შემთხვევების გარდა, როდესაც ეს მათ ბიზნესს ეხებოდა, სწორედ ეს ადამიანები ჩაუდგნენ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ჯანკს ახლა სათავეში და მივიღეთ ის გარემოება, რომ მართველმა უმრავლესობამ ვერ განსაზღვრა საკუთარი წევრების პოლიტიკური ნების, ასე ვთქვათ, ის გამოხატვა, როგორც ეს პარტიის ლიდერს სჭირდებოდა. ეს ტყუილი და ეს ნაცრი შეყრა საზოგადოებისთვის ძალიან ცხადი ჩვენთვის, ხო? იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ რეალურად
თუ რამხელა манипуляციები და როგორი თეატრალიზებული წარმოდგენა გამართვა გამართა ქართულ მოუწნებამ საკუთარი რიგებში შემოვალი ადამიანების დახმარებით იმისთვის რომ არ მიეღო ის შედეგი არ მიგვეღო ის შედეგი რაც საზოგადოების დაკვეთა იყო მე შევახსენებ ქართულ მოუწნებასაც ქართულ საზოგადოებას რომ მას შემდეგ რაც გაცხადდა ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარების შესახებ 2020 წლის ივლისში NDIS მიერ გამოკითხული მოქალაქეების 85%-მა თქვა, რომ მისთვის მისაღებია სწორედ ეს სისტემა, პროპორციული სისტემა და მხოლოდ 7% ამბობდა, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, მისთვის მისაღები. დღეს ჩვენ მოვისმინეთ ქართული ეცნების კიდევ სხვა ლიდერების განცხადება, რომ ხალხმა არ იცის თურმე განსხვავება რა არის პროპორციულსა და მაჟორიტარულ შორის და ამიტომაც მგრძნობელობა ამ თემაზე ვერ ექნება. ეს არის კიდევ ერთი შეურაცხყოფა საკუთარი ხალხის და საკუთარი ამომრჩევლის და ჩვენ, რა თქმა უნდა, ყველამ ერთად თელმა საზოგადოება უნდა მივახციოთ იმას, რომ 2020 წელს საქართველოს არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით. დიდი მადლობა. ალხაში კანდიდატ საუბრობ და დაპირეთ რა შემოკლედ ესეთი ვითარება ევროპის მოედანზე და აქცია გრძელდება. ალხაზ ივანე. ლევან, მადლობა ძალიან დიდი ჩართვისთვის. ჩვენი მაყურებელი ხა უყურებდა რა ვითარებაა ბათუმში ევროპის მოედანზე, სადაც აქციას უერთდება ბათუმიც და მოქალაქემა საკუთარი პოზიცია პოლიტიკოსებმა დააფიქსრეს. ასევე ჩვენ მაყურებელს უნდა ვთქვა ბოლო ინფორმაცია, რაც ჩვენს ხელში გვაქვს. ეს შეეხება იმას, რომ დასრულდა უმრავლესობის შეხვედრას პარლამენტში, ეწრებოდნენ პარტიიდან წასული დეპუტატებიც, მათ კომენტარი არ გააკეთეს, თუმცა ერთ-ერთი დეპუტატი სოფიო კაცარავა იყო ამ შეხვედრაზე, რომელმაც თქვა, რომ დაბრუნება მართველ გუნდში არ განიხილება და ასე როგორც მახალს დასაწყისში შენ თქვი, გაერთიანებული თქვა ოპოზიცია გაერთიანდა ლეიბორისტულ პარტიას ოფისში იმყოფებოდა და მათ ასევე თქვა შენების მოძრაობის ლიდერმა დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ რიგარში არჩევნების შემთხვევაში ოპოზიცია ეფექტური საკოორდინაციო გეგმით იმოქმედებს, კერძოდ მაჟორიტარულ ოლქებში ქართული ოცნების კანდიდატს ოპოზიცია ყველა ოლქში საერთო კანდიდატს თქვა დაუყენებს და ასევე 8 საათზე გაკეთდება განცხადება ოპოზიციის მხრიდან საერთო გეგმის შესახებ, ეს არის ბოლო ინფორმაცია, რაც ეს არის ბოლო ინფორმაცია, რაც გვაქვს. პრინციპში ჩვენ ვაგრძელებთ მოვლენებს დაკვირვებას, არამედ ჩვენ არამედ საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის ჯგუფები მუშაობენ როგორც თბილისში, ასევე ბათუმში. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი, რასაც დღეს ჰქონდა ადგილი, იყო სწორედ სოფიო კაცარავა ახსენე, რომ არ განიხილება მათი დაბრუნება. დღეს დღევანდელი გაწყვეტილების შემდეგ, როდესაც პარლამენტმა ჩააგდო კანონპროექტი, უმრავლესობა დატოვა 8 ადამიანმა. შეგვიძლია ჩამოთვალოთ: დიმიტრი ცხიტიშვილი, სოფიო კაცარავა, თამარ ხულორდავა, თამარ ჩუგოშვილი და შემდგომ ხუციშვილი გამოვიდა საპარლამენტო უმრავლესობიდან და ბოლოს გიორგი მოსიძე, ირინა ფროიძე და ბოლოს გამოვიდა მარიამ ჯაში და დატოვა არა მარტო უმრავლესობა, არამედ დატოვა განათლებისა და კულტურისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე. და სხვათაშორის არაერთმა დატოვა თქვა ასევე პარლამენტში შესაბამისი პოზიციები, რომელიც უმრავლესობიდან წამოსვლასთან ერთად. ჩვენ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, რამდენადა მალხაზ ნაკაშიძესთან, რამდენადა ვადამდელი არჩევნების შესაძლებლობა ჩვენ ქვეყანაში, გარდა იმისა, რომ ერთი მხრივ შეიძლება პოლიტიკური ნება გამოიჩინოს ქართულ მოსწნებამ და გაითამაშოს კრიზისი, რომელიც შესაძლებელს გახდის ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს, ამავდროულად შეიძლება ეს კრიზისი მართლაც დადგეს, თუ ქართული ოცნებიდან გააგრძელებენ დეპუტატები გადინებას და ქართულოს ნებას აღარ დარჩება პარლამენტში უმრავლესობა, რაც გაართულებს თავრობის მოქმედებას ბუნებრივად. და შესაბამისად შეიძლება დაინიშნოს რიგარში არჩევნები, სადაც ოპოზიციაზე საკუთარი გეგმა აქვს. ჩვენ გემშვიდობები, თუმცა ზუსტად 20 საათზე მთავარი გააგრძელებს მუშაობას აღნიშნულ საკითხზე. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ერთმანეთს, ხვალ ზუსტად 19 საათზე შეგხვდებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით და ადევნებდით თვალს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიას. კარგად ბრძანდებათ. კარგად.